გავრცელებული ცნობი წამების ფაქტებთან დაკავშირებული დაპატიმრებული პირები ნახევრად ღია ზონაში გადაიყვანეს. სასჯელ აღსრულების სამინისტრო არც უარყოფს და არც ადასტურებს წამებაში ბრალდებული 10 ადამიანის ეგრეთ წოდებულ მატროსოვის ციხეში გადაყვანის ფაქტს. სამინისტრო მხოლოდ იმას ამბობს, რომ ისინი იზოლირებულები არიან. სააგენტო ინტერპრეს ნიუსი კი ინფორმირებულ წყაროზე დაყრდნობით ავრცელებს ინფორმაციას, რომ დაკავებული მოძალადეები სასჯელ აღსრულების მე-9 დაწესებულებაში ავეჯითა და გარკვეული კომფორტისათვის საჭირო საყოფაცხოვრებო ინვენტარით შევიდნენ. ეს არის ნახევრად ღია ზონა, სადაც სასჯელს ძალოვანი უწყებების თანამშრომლები და ყოფილი მოხელეები იხდიან და არა წინასწარ პატიმრობაში მყოფი პირები. სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის მაღალჩინოსნების მიმართ 11 ადამიანზეა საუბარი, რომლებიც დააკავეს და ამხილეს წამებისა და არადამიანური მოპყრობის ფაქტებთან დაკავშირებით. ხორციელდება ლოიალური პოლიტიკა, მსგავსი იმისა, რასაც ადგილი ჰქონდა გირგვლიანის მკვლელებთან მიმართებით. როგორც მე მაქვს ინფორმაცია, ეს 11 ადამიანი, მათ შორის ეს გაგა მკურნალიძე, ყაჭეიშვილი, ეს ფაცაცია, არიან საკმაოდ კომფორტულ პირობებში მოქცეულნი მატროსოვის ქუჩაზე არსებულ ღია, ნახევრად ღია სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში. ეს არის ადაპტირებული დაწესებულება თანამშრომლებისთვის, რომელთა მიმართ რეჟიმები საერთოდ არის იმაზე უფრო მსუბუქი, ვიდრე ზოგადად საერთო რეჟიმი წარმოადგენს.